განვაგრძობ თემაში ერთებული შტატების სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში ნატოს ახალ სტრატეგიულ კონცეფციაზე ამ წუთებშიც მსჯელობენ საგანგებო სტუმარი მადლენ ოლბრაითია. ყოფილი სახელმწიფო მდივანი იმ ჯგუფს ხელმძღვანელობს, რომელიც ნატოს გენერალური მდივნის დავალებით შეიქმნა და ამ კონცეფციაზე მუშაობს. ვაშინგტონიდან სოფო ზურაბიანს ვთავთ პირდაპირ ეთერში. სოფო, თუ არის ახალი დოკუმენტის ფარგლებში საუბარი ალიანსის გაფართოების შესახებ და თუ უფრო კონკრეტულად ვილაპარაკებთ საქართველოს თაობაზე? Საუბარია იმაზე, რომ მაისის ბოლო რიცხვები არის ბოლო ვადა, როდესაც მადლენ ოლბრაითის სამუშაო ჯგუფმა უნდა დადოს ბოლო ვერსია ახალი სტრატეგიული კონცეფციისა, რომელსაც შემდეგ უკვე რასმუსენი გაეცნობა. შესაბამისად, ყველა ის წინა მსჯელობა და დებატები, რომელიც ამ წუთას მიმდინარეობს, ძალიან მნიშვნელოვანია პოზიციის ჩამოყალიბებისთვის. პრინციპში ახლა იწერება ახალი სტრატეგიული კონცეფცია, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ვინაიდან ნატო უნდა ტრანსფორმირდეს, ასეთვლიან ექსპერტები და ნატოს ყოფილი ელჩები ნატოში და ასე შემდეგ, და იგი უნდა მოერგოს და მეერთე საუკუნეს. საუბარი იყო ბუნებრივია დღეს გაფართოებაზე. სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემაც და მოადგილემაც გააკეთეს აქცენტი იმის თაობაზე, რომ უნდა გაგრძელდეს ნატოს გაფართოება და მათ შორის საქართველო და უკრაინა უნდა გახდნენ ნატოს წევრები. ნატო მსოფლიოში მშვიდობის გარანტია. ალიანსის გაფართოება აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპისკენ ახალ წევრებს დემოკრატიული რეფორმები და სტაბილურობა მოუტანა. მე მგონია, რომ ჩვენ ეს მოსმენა შეგვიძლია გამოვიყენოთ ნატოს გაფართოებაზე სასაუბროდ, მათ შორის ბალკანეთის, საქართველოსა და უკრაინის ჩათვლით. ახალმა გენერალურმა მდივანმა რუსეთთან დაახლოება პრიორიტეტად გამოაცხადა. როცა მედვედევი ევროპის უსაფრთხოების გეგმაზე საუბრობს, პირველ რიგში ის უნდა ეფუძნებოდეს უკვე არსებულს, ეუთოს, რადგანაც მომავლის პერსპექტივა იმ შემთხვევაში არსებობს, თუ ის წარსულს ეფუძნება. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ნატოს მომავალი წევრების პერსპექტივაზე საუბარი, მათ შორის უკრაინის, საქართველოს და მთელი ბალკანეთის რეგიონის ჩათვლით. გარდა ამისა, მე ვიყავი ინიციატორი, რომ მეხუთე მუხლში ენერგო უსაფრთხოებად ჩაგვედო. ანკარაში ჩვენ ხელი მოვაწერეთ ნაბუქოს პროექტს, ეს ერთი წლის წინ მოხდა და მე ვფიქრობ, ეს ენერგო დივერსიფიკაციისა და უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რუსეთი იყო ერთ-ერთი მთავარი თემა განხილვის დროს, ვინაიდან ენერგო უსაფრთხოება და ენერგო დივერსიფიკაცია იყო ბუნებრივია ერთ-ერთი მთავარი თემა. ასევე ახსენეს მედვედევის ახალი ევროპის ახალი უსაფრთხოების დოქტრინა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ არსებულ ინსტიტუტებს უნდა ეფუძნებოდეს, ასეთი ამერიკელი სენატორების მოთხოვნა, ანუ არსებულს ეუთოს. რაც შეეხება კონკრეტულად საქართველოს და აგვისტოს ომს, დაისვა შეკითხვა ამის თაობაზე. სენატორებმა კითხეს მადლენ ოლბრაითს, რომ ყოფილიყო ამ დროს ნატოს წევრი და ემუშავა მეხუთე მუხს, ანუ ერთი ყველასთვის, ყველა ერთისთვის, რა შეიძლება და მომხდარიყო მაშინ. მადლენ ოლბრაითმა თქვა, რომ ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, რაც შეეხება მეხუთე მუხს, ამის თაობაზე საფიქრალია ახალ სტრატეგიულ კონცეფციაშიც. I have to tell you, when I realized that მე ძალიან მომწონს პრეზიდენტი სააკაშვილი. მე აგრეთვე მომწონს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. მე პატივს ვცემ იმ პოლიტიკას, რომელსაც სააკაშვილი ატარებს. შემთხვევის ამის დასტურია ის, თუ რაც ხდება ამჟამად საქართველოში, მაგრამ როდესაც შარშან კონფლიქტი მოხდა საქართველოს და რუსეთს შორის, რა მოხდებოდა საქართველო ნატოს წევრი რომ ყოფილიყო და მეხუთე მუხლი ამოქმედებულიყო? მეხუთე პუნქტი არის ის, რის გამოც ნატოში ახალი წევრების მიღებისას ცხარე დისკუსიები იმართება. აქვე მინდა ვთქვა, რომ ბუქარესტის სამიტზე უკვე ითქვა, რომ საქართველო და უკრაინა გახდებიან ალიანსის წევრები. ახლა ჩვენთვის ამოსავალი წერტილი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობაა. თქვენს კითხვაზე, თუ რა მოხდებოდა საქართველო ნატოს წევრი რომ ყოფილიყო და მეხუთე პუნქტიც რომ ამოქმედებულიყო 2008 წლის აგვისტოში, გიპასუხებთ, რომ ნატოს ამ შემთხვევაში უნდა დაეცვა საქართველოს ტერიტორიები მოსალოდნელი ინტერვენციისგან.